გრძნობული მოსმენების კანონზე პარლამენტში დახურული კონსულტაციები მიმდინარეობს. სამუშაო ჯგუფის შეხვედრამდე 3 საათით ადრე უმრავლესობა მთავრობის წარმომადგენელთან მოლაპარაკებას დახურულ კარს მიღმა მართავს. კანონმდებლობს პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანი ხდება. მართველი გუნდი პოზიციების შეჯერებას ცდილობს, უმრავლესობას ერთიანი პოზიცია არ აქვს. საერთო ჯამში განიხილება 4 კანონპროექტი, საკუთარ ინიციატივას არადგენ ეკა ბესელია და გედევან ფოფხაძე. ალტერნატიული პროექტი აქვს შემუშავებული ბახტაგ ხმალაძესაც, რომელსაც თავისუფალი დემოკრატები ცემხრობიან. პარლამენტს გადაწყვეტილების მისაღებად ზუსტად ერთი დღე რჩება. ხვალ საბოლოოდ უნდა გაირკვეს, რა ვარიანტს დაუჭერს მხარ საკანონმდებლო ორგანო და ვის ხელში იქნება ეგრეთ წოდებული გასაღები, რომელიც ამ დრომდე დავის საგანია. ლევან კვატაშიძე ჩაგორთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლევან, გისმენთ. Тамар, პირველ რიგში გეტყვით, რომ თამარ ქალდანი, რომელიც წარმოადგენს პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს, ის საკუთარ გადაწყვეტილებას გაახმოვანებს მას შემდეგ, როდესაც დაასრულებს ის კონსულტაციებს, როგორც ცნობილი არის, პარლამენტის წევრებთან პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი დილიდან მართავდა დახურულ შეხვედრებს, მათ შორის მას შეხვედრა ჰქონდა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარესთან. ვახტანგ ხმალაძემ თამარ ქალდანს პირადად გააცნო საკუთარი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს ერთგასაღებიანი სისტემის ამოქმედებას და ამ გასაღების გადაცემას კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისთვის. რაც შეეხება თვითონ ვახტანგ ხმალაძეს, ის ამ დრომდე საკუთარ ინიციატივასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ასევე, როგორც უკვე აღნიშნეთ, ცნობილი არის, რომ პარლამენტში არის წარმოდგენილი გედევან ფოფხაძის და ეკა ბესელიას მიერ ინიცირებული კანონპროექტი, რაც ითვალისწინებს ორგასაღებიანი სისტემის ამოქმედებას, საიდანაც ერთი გასაღების რჩება სწორედ ძალოანუწყებაში. ამასთან დაკავშირებით თამარ ქალდანი ჯერ პოზიციას არ აფიქსირებს და აცხადებს, რომ გადაწყვეტილებას ის გაასაჯაროებს მას შემდეგ, როდესაც დასრულდება დღის მეორე ნახევარში კომუნიკაციების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით მომუშავე ჯგუფის შეხვედრა. Ორი მთავარი ამოცანა. ერთი, ეს არის ეფექტური კონტროლის მექანიზმის უზრუნველყოფა, რაზეც ჩვენ აქტიურად მუშაობდით და გვაქვს ჩვენი წინადადებები, რომელიც აბსოლუტურად რელევანტური იქნება ნებისმიერი მოდელისთვის. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის, როგორი იქნება თავად სისტემა, რამდენ გასაღებიანი და ვისი მართვის ქვეშ. ჩვენ როგორც საზედამხედველო ორგანო გვაქვს ვალდებულება, როგორც საერთაშორისო ასევე ადგილობრივი, განვახორციელოთ ეფექტური კონტროლი და ამ მხრივ ბუნებრივია ბევრ რამეს ვაკეთებთ. სათვართ ყველა ვერსიის განსახილველად, ყველა ვერსიის დადებითი და უარყოფითი მხარეების შესაფასებლად. ეგრეთ წოდებულ ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით კი მართველ გუნდში აზრი ამ დრომდე ორად იყოფა, თუ რამდენ გასაღებიანი სისტემა უნდა იყოს და ვის ხელში უნდა არსებობდეს ეგრეთ წოდებული ფარული მოსმენის გასაღები. 4 კანონპროექტი არის, თამარ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ცნობილი, რომელსაც ადასტურებს უმრავლესობის წევრი ზვიად ძიძიგური. თვითონ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელსაც წარმოადგენს უმრავლესობის სახით თვითონ ეკა ბესელია, ის უკვე შეაფასეს უმცირესობის კერძოდ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და აცხადებენ, რომ ეს კანონპროექტი არის უშუალოდ ინიცირებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. საკუთარი პოზიცია და ხედვა აქვთ მიმდინარე პროცესებზე თავისუფალ დემოკრატებს. უკვე ოპოზიციაში მყოფი უმრავლესობის ყოფილი წევრები აცხადებენ, რომ ისინი უფრო მეტად ემხრობიან ვახტანგ ხმალაძის ინიციატივას და ფიქრობენ, რომ ერთი გასაღები აუცილებლად უნდა ჰქონდეს სასამართლოს და სწორედ სასამართლო უნდა იყოს ის კონტროლის მექანიზმი, რომელიც დართავს საბოლოოდ უფლებას, ძალოვან უწყებას, რომ განახორციელოს ის კონტროლის მექანიზმი, რაც გულისხმობს სწორედ ფარულ მოსმენას. რაც შეეხება უმრავლესობის მთავარ ინიციატივას, რომელსაც წარმოადგენს ეკა ბესელია, ის პასუხობს არასამთავრობო სექტორის კანონპროექტს და აცხადებს და განმარტავს ჩვენთან საუბრისას, თუ რატომ არ უნდა გადაეცეს როგორც მობილურ ოპერატორებს, ასევე სასამართლოს სისტემას მართვის ეს გასაღები. ძალიან სიმპატიურია ორი გასაღების იდეა და ასეთ შემთხვევაში ერთი გასაღები იყოს სასამართლოში, ანუ იმ ორგანოში, რომელიც გასცემს ნებართვას ფარული ღონისძიების განხორციელებაზე. არ უნდა დარჩეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, ვინაიდან ასეთ შემთხვევაში საზოგადოებაში დარჩება განცდა და შიში, რომ შესაძლებელია გაგრძელდეს უკანონო მოსმენები. არ დაუჭერთ მხარს ეკა ბესელიას ინიცირებული? არა, რა თქმა უნდა, მე ვიცი, რომ ამ პოზიციას იზიარებს მთავრობა და შინაგან საქმეთა სამინისტრო. ჩვენ ამ პოზიციას არ ვიზიარებ და მხარსა დავჭერთ. რატომ არა კერძო პროვაიდერების ხელში? არის რამდენიმე დიდი კომპანია, რომლის უკან დგას უცხო ქვეყანა. პირდაპირ ვთქვათ, მაგალითად, რუსეთის სახელმწიფო ერთ-ერთი პროვაიდერის უკან. როდესაც ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი არის ოკუპირებული და ჩვენ ვეუბნებით კერძო პროვაიდერებსო, თქვენ განახორციელეთ ფარული საგამოძიებო მოქმედებები, ჩვენ გვაქვს გარანტია, რომ ქვეყნის უსაფრთხოება დაცულია? სასამართლო არის მაკონტრო
კონტროლებელი ნებართვის გამცემი სასამართლოს ნებართვის გარეშე ფარული საგამოძიებო მოქმედებები არ ტარდება და სასამართლოს ჩვენ დავაკისოთ აღმასრულებლის ფუნქცია, ეს საერთოდ მართლმსაჯულების პრინციპს ეწინააღმდეგება. მე ვთვლი, რომ ეს არის ქაბატონი ეკასპრიდან ცდელობა, რომ ირაკლი ღარიბაშვილს ორივე გასაღები ჩაუდოს ჯიბეში, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროზე არაფერს ვამბობ, რაც შეეხება პირადი მონაცემების დაცვის ინსპექტორს, მისი მოხსნის დისკრეცია ერთპიროვნულად აქვს პრემიერ-მინისტრს, ამიტომ გასაგებია რას ემსახურება ქალბატონი ბესელიეს ინიციატივა. Санам გაირკვევა თუ ვის ხელში გადავა ეგრეთ წოდებული ფარული მოსმენების გასაღები და რომელ კანონ პროექტს დაუჭერს როგორც თვითონ უმრავლესობა მხარს ასევე სამუშაო ჯგუფი მანამდე მობილურ ოპერატორები აკეთებენ პირველ შეფასებას მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით როგორც ცნობილი არის პარლამენტში ამ ეტაპზე წარმოდგენილი არის კანონ პროექტის მხოლოდ ერთადერთი ვარიანტი არასამთავრობო სექტორის მიერ რომელიც გულისხმობს ორგასაღებიანი სისტემის ამოქმედებას და სწორედ აქედან ერთ-ერთის გადაცემას მობილური ოპერატორებისთვის გასაღებთან დაკავშირებით ან საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშნები არსებობს, იმიტომ ის საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც მიღებული იქნა, არის დასახვეწი ჩვენი აზრით, კერძოდ გაურკვეველია დავალება, ანუ ის ვალდებულებები, რაც ოპერატორმა უნდა შეასრულოს, გაურკვეველია ის ფინანსური ხარჯები, რომელიც ამ ყველაფრის განხორციელებასთან არის დაკავშირებული და ასევე გაურკვეველია ვადები ამ ყველაფრის აღსრულების. მოგადათ ორი გასაღების არსებობის თემას მივესალმებით. უბრალოდ გასათვალისწინებელია, რომ იმ ინფორმაციის იმ რაოდენობის შენახვა, რაც ახლა კანონშია გათვალისწინებული, ამ ეტაპზე ჩვენგან შეუძლებელია პირველ დაგეგმვამდე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოითხოვს ძალიან დიდ როლს ფინანსურ, ისევე ადამიანურ რესურსებს. ასევე ცალკე თემა ამ ყველა ერთად ამოღილ ინფორმაციის უსაფრთხო შენახვა, რომელიც კიდე თავის მხრივ ცალკედან ახარჯებს მოითხოვს. ინფორმაცია რო დაცული უნდა იყოს, ეს ცალსახაა და ყველასთვის ცხადია. ხოდ რაც შეეხება იმას, თუ ვისთან შეიძლება იყოს ეს გასაღები, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მზად ვართ იყოს ჩვენთან, ოღონდ იმ შემთხვევაში, როგორც გითხარით, თუ გარკვეულწილად იქნება დაფინანსება, თუ მოხდება სატელეფონო სადგურების გადაიარაღება და შესაბამის ორგანოებთან თანამშრომლობა. სანამ ცნობილი გახდება ეგრეთ წოდებულ ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით კანონ პროექტის რა ვარიანტს დაუჭერს მხარს სამუშაო ჯგუფი, ამასობაში უკვე იწურება კანონ პროექტის რეგისტრაციის ვადა, დეპუტატებს აქვთ ძალიან მცირე დრო, თუ კი მათ ვერ მოასწრეს ერთი კანონ პროექტის რეგისტრაციაც, მაინც ამ შემთხვევაში უკვე დაირღვევა პრეზიდენტის მიერ ვეტო დადებული პროექტის ნაცვლად დამტკიცებული მოთხოვნა. რაც შეეხება სამუშაო ჯგუფის შეხვედრას, ხდომის დაწყებამდე ზუსტად 3 საათზე ნაკლები დრო რჩება და სწორედ ამ ხდომაზე გახდება ცნობილი რა ვარიანტის რეგისტრაცია მოხდება. მადლობა პარლამენტიდან ლევან კვატაშიძე საუბრობდა.